Irakli Kobakhidze, cartul iotnebis mtaurobis meekhse premier-ministri xteba martveli partiis ertsulovani gadatsqvetilebit is ofitsialuri kandidatia. Uqveqopili premier-ministri ki partias ibarebs udidesi pasukhis mgebloba, romelits ertian zalis khmevas saqiroebs mtaurobis momoval khelmtsvanels gundis imedi aqs. Შენარჩუნდება მშვიდობა, ეკონომიკური სტაბილურობა, გაგრძელდება ქვეყნის განვითარება. Მომავალი პრემიერი არჩეულ გზაზე უცვლელი პრიორიტეტებით და ახალი ენერგიით ცვლას გეგმავს ყოფილი პრემიერი კი გუნდთან ერთად საკონსტიტუციო უმრავლესობის ასაღებად ბრძოლას არჩევნებში. ნინო არღვლიანი პოლიტსაბჭოსა და ყრილობის დეტალებით. Ქვეყნის გაერთიანება, ეკონომიკური წინსვლა, სოციალური მდგომარეობის გაუმჯობესება და საქართველოს ევროპულ ოჯახში გაწევრიანება. Ეს ის გეგმების მცირე ნაწილია, რაც პრემიერ-მინისტრობის კანდიდატს ირაკლი კობახიძეს აქვს, რომელიც პარლამენტის წინაშე ნდობის მისაღებად მომდევნო კვირაში წარდგება. Მინისტრობის კანდიდატები და თავად პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი შეეცდებიან დეპუტატების ნდობა მოიპოვონ, დეპუტატების წინაშე კი სამთავრობო პროგრამა წარადგენენ, რომელიც პირველ ეტაპზე 10-თვიანია არჩევნების მოგების შემდეგ, ანუ ოქტომბრის შემდეგ კი ირაკლი კობახიძე პირობას დებს, რომ 4-წლიან სამოქმედო გეგმას წარადგენს. Ეს რაც შეეხება პრემიერ-მინისტრობის კანდიდატის გეგმებს, რაც უკვე ახლა უკვე გეტყვით, რა გეგმები აქვს პარტიის ახალთაუმჯდომარეს, ყოფილ პრემიერ-მინისტრ ირაკლი ღარიბაშვილს. დღეს მან რამდენჯერმე თქვა, რომ საარჩევნო წელს მთავარი პოლიტიკური თემა სწორედ არჩევნებია იქნება და ირაკლი ღარიბაშვილი გეგმავს, რომ ქართულმა ოცნებამ ოქტომბრის არჩევნები დამაჯერებლად მოიგოს და მინიმუმ საკონსტიტუციო უმრავლესობა აიღოს. ხმათ დამტკიცებულია თავმჯდომარის ფოსე ბატონი ირაკლი ღარიბაშვილის კანდიდატურა. ბოლოსავ ბატონ ირაკლისა, მადლობას გადავხდი სამწლიანი მოღვაწეობისთვის პრემიერ-მინისტრის თანამდებობაზე, რომელმაც ჩვენს ქვეყანას უდიდესი წარმატებები მოუტანაქ. თქვათ ბატონ ირაკლი. Ქართული ოცნების მერვე ყრილობაზე პარტიამ მეოთხე თაუმჯდომარე ხმათა უმრავლესობით აირჩია. ირაკლი ღარიბაშვილი პირველი პრემიერია, რომელიც თანამდებობიდან წასვლის შემდეგ აქტიურ პოლიტიკაში რჩება. ირაკლი კობახიძე კი პირველი პოლიტიკოსი, რომელიც აქტიური საპარლამენტო საქმიანობიდან მთავრობას ჩაიბარებს. არჩევის შემდეგ დელეგატებს ახალმა თაუმჯდომარემ მიმართა ღარიბაშვილის სიტყვა, მადლობით დაიწყო და გაგრძელდა, თუ როგორ მივიდა ქვეყანას ჯერ გაზრდილ ეკონომიკამდე, უმუშევრობის დაბალ მაჩვენებლამდე, მასშტაბურ რეფორმებამდე და ევროპულ ოჯახში უპრეცედენტო წარმატებამდე. ჩვენთვის დიდი პატივია და პასუხისმგებლობა მართველი პარტია ქართულ ოცნების თავმჯდომარე დარჩება. 2011 წელს ჩვენი პარტიის დამფუძნებელმა ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა ჩვენი პოლიტიკური ორგანიზაციის დაფუძნებით შექმნა სახალხო პროცესი, რომელმაც შეძლო ის, რაც მანამდე შეუძლებელი იყო. დემოკრატიულად არჩევნების გზით დაამარცხა ყველაზე ანტისახელმწიფოებრივი, ანტიეროვნული, ქართველი ხალხის მჩაგვრელი რეჟიმი და სათავე დაუდო ჩვენი ქვეყნის განვითარების სრულიად ახალ ეტაპს. საქართველომ არა მხოლოდ შეინარჩუნა მშვიდობა და სტაბილურობა, არამედ არსებითი ტრანსფორმაცია განიცადა დემოკრატიისა და ადამიანის უფლებების, ეკონომიკური განვითარების, სოციალური თანასწორობის, ევროინტეგრაციის მიმართულებებით. სულს კიდევ ერთხელ საზოგადოებას შევახსენო ვითარება, რომელიც ბატონ ბიძინა ივანიშვილს და ქართულ ოცნებას დახვდა 2012 წელს ქვეყანაში. ეს იყო ფეხქვეშ გათელილი ადამიანის უფლებები, ბიზნესის რეკეტი, პატიმრების წამება, უმუშევრობის მაღალი დონე, სოციალური სიდუხჭირე, ოკუპირებული ტერიტორიები, სრული განუკითხაობა და ქაოსი. 2012 წელს ჩვენი ქვეყნის ეკონომიკა მთლიანი შიდა პროდუქტი იყო დაახლოებით 27 მილიარდი ლარი. წელს მთლიანი შიდა პროდუქტი გახდება 86 მილიარდი ლარი. ეს ნიშნავს, რომ ქართული ოცნების მმართველობის დროს ეროვნული ეკონომიკა სამჯერ გაიზარდა. განხორციელდა ეროვნული, რეგიონული და საერთაშორისო მნიშვნელობის მასშტაბური პროექტები. სწორედ ამ რეფორმების და პროექტების შედეგად დღეისათვის საქართველო რეგიონში მოწინავე ლიდერია. როდესაც ბატონი ბიძინა ივანიშვილი მოვიდა ხელისუფლებაში, მაშინ საქართველოს არავითარ ხელშესახები შედეგი არ ჰქონდა ევროინტეგრაციის გზაზე. სწორედ ქართული ოცნების ხელისუფლების დროს მოეწერა ხელი ასურების შეთანხმებას, თავისუფალ ვაჭრობას, უვიზო რეჟიმს და ქვეყანამ შარშან დეკემბერში მიიღო კანდიდატის სტატუსი. დღეს ჩვენი ქვეყანა ლიდერია კანონის უნეესობისა და კორუფციის თავისუფლების, ეკონომიკური თავისუფლების, სასამართლოს დამოუკიდებლობის, პასუხისმგებლიანი და ეფექტიანი მთავრობის, ბიუჯეტის გამჭვირვალობის,
finanțează chemia zdomobis, bazarul zdomobis, inovațiile sunt martule bici. Da, ertertii umtauresi monopovari, romelic moitana, bizina ionișmă, da, cartul nostru este aris, uțcoetim și uidobă da stabilul roba. Ratkma uda, am udide si mi-se obi tu pe roșu ulisa, madul obi utnis, ciuani partii zdam puznebas, patom bizina ionișus. Turița armosa de generaris, rom, orice tertimețel, mi-smi erinicire bun, istoriuli, sahahu gamarjovis gareș. Arată ves progresiv nimic ce ce uzlebeli. Arăm de ges cuvânis, opna ar opni să gătiți de gevod. Ce uzleba garantere budit cu asurăm de ges cuvânna, omșii nimic de găcuveuli. Da pirikit minda, gide vorți gaumi urisrat, manam de imac sunat comi. Orietas ruațels, rom opiliko, bizina imanis de cartul ușnim a chelis ulebași, armuch de buda gustosomi. Madloban dobistuis Bidzina Ivanishvilis da tanadgoma da mkhardaçera Irakli Qobakhidzes zveli gundit da akhali statusit. Kharibashvili ambobs rom ise rogorts manamde kartuli otsneba dghesats mshvidobas stabilurobas da ganvitarebas udris. Chemtvis tanamdebeoba qovelts iqo sashualeba rom emsakhura chveni kveqnistvis sagartvelosvis. Dghes me miamaqeba rom sagutari tsulis shevitane chveni kveqnis insulashi im tanadgomistvis. Rasme mudimat gznobdi kide vart kminda madloba gadauhadot itot tkuengans sur sam gzaze zarmote usuro da zmuri tanadgoma agutkva premier-ministrobis kandidats Irakli Qobakhidzes samtsukharot ert-ert umtaures sheizleba itkva saptkhe jer kide rcheba is borotidzala romelis 2012 cels davamartsa chven qolam ertat natsional mozdraoba da manam sanam es kriminaluri organizacia rcheba politikashi saptkhe arsa dartsasula. Asta e mintea tcuarom, ce înquelani vedeau, romahlaugui aprobire buni, magram, ganahle buni strategii, ce înquelani, mucioane bita dașili pormit, însă coela stui schadia rom partia naționalul mozraubis adam, misi satelite bisahit, sakme guaus, ertian naționalul mozraubastan. Igive haftan, igive antieronului, interese bis gantarebel, borot zalastan, asta rom. Orieta s-a uzdat către octombrie și ce înscoarce va niargaus. Dam magereblat unde gau imarjot, rata arda ușuat, omida caus. Cartul Iosneba aris erta derti eromnuli. Cartul interese bis gamtarebul politicul zala. Arcevani zaz natelia, cartul Iosneba nișnaus mșuidobas, stabilurubas, da ganuitarebas. Cam uzcat harda cera, premier-ministrovis candidat, baton Irakli Qobakhidzes. Didi madloba, ghrelobisgan, austrului, legitimația de mandati, minicebuli, baton Irakli Qobakhidzes. Irakli Qobakhidzes partia și Irakli Qobakhidze kim tavroba și midis, premier-ministrobis candidat ma piroba dadorom, kveqnis uketes momavalshi, kveqnis gaertianebasa da europul integrațiași, sakutar tsulils sheitans. Pirvelikshi minda premier-ministris posa chemi kandidaturis dasakhelebisa da gamotsxadebuli ndobistvis. Madloba gadauxado partiis damfuznebasa da sabatio tavshomares baton Bidzina Ivanishvilis. Baton Bidzina Ivanishvili titeuli chvenganisvis aris imis magaliti to rogor unda emsakhuros sakutar kveqanas. Gasul tslebshi gundis titeulma tsevrma chado tavisi tsili zalisqmeba chveni kveqnis tsinslashi. Tumsa autsilebat unda itkvas is rom dges sakartvelos aqs demokratia, shvidoba. Economicuri tsinsula da kveqana miigo Eurokavshiris tsevrobis kandidatis statusi pirvelikshi aris baton Bidzina Ivanishvilis damsakhureba ganskutrebuli madloba partiis damfuznebas. Gamotsxadebuli ndobisatvis asve madloba minda gadauxado baton Irakli Qobakhidzes asve mas minda ganskutrebuli madloba gadauxado samtsliani uagresa tsarmadebuli moghvatseobistvis premier-ministris tanamdeobaze ramats chvens kveqanas uprecedento tsarmadeba moutana. Urmesi madloba tken. Madloba partiis generalul divans, baton Gaha Galadzes, partiis politicuri sabjos titeul tsevrs khrilobis qvela delegats. Qvela is miqseva, romelis khonda chvens gunds da kveqanas ukanasqneli tselebis gamlobashi uperiodis kholisa iqo gundis uprecedento ertianobis shedegi. Sakartvelos premier-ministris tanamdeobis dagoeba gansakutrebuli pasqvisqveloba. Kveqnis shemdgomi tsinsula akhla chvens ertian zalisqmevas moitkhos. Am tvalsasrisit gundis titeuli tsevris zalyan didi imedi maqs. Singurul nișoanist s-a balamentat arcane, biromasat mosahleobis, lierim, hardagerism, ponze, tebit. Șans politicul gunț s-a zgodat bisasetim agalindoba, orieta s-a urmeit, lișemdeg, arconia.
Tarzbunebuli ar saparlamentul arcenepsi zalien didi ubiratesobit ca imarjeb, tratska hteba sabutueli, kuekni shemdgomit sensulisada, kanitarebistus. Ramde germet cu ideea clasică a imoreb cartului este mai practic cu toate acestea sit orim tavar misii cei zile bai gos cam hotul. Pirul esaris pizigura da sulierat gamtliane boli sacartolo. Esaris sacartolo abhazei te da samacha bloti abhazeptan da oseptan ertat. Ta esaris sacartolo sa dat cartole psoris sicete zile sporote bas ta sicarole zile sizulis. Eor esaris sacartolo Adamiani biscuitul de obis europului doni. Să cartolul să dăți artserti Adamiani artschorops cigarepeș. Casul își amintește că unul băș cartul mahalchma gama olina udidesi sibrsne. Ramat amori amutzaniște sule băstan peura dupro taguachlova. Titolul țeungani țalniscova amutzne bis axtenisken undai gosmi martuli. Cazul tipi roba sau bis metori sanacșiu pala prescava câteb. Rom amutzne bis axtenaci ce mitzplili cevitan. Premier-ministrobis candidatis samtaurobo programa attuiani ikneba archevnebis mogebis shemdeg ki Irakli Kobakhidze 4 tslian gegmas zarmoadgens mis gegmashia qvela im proektis gagrdzeleba romelits daqebulia gagrdzeldeba evropis kensla ekonomikuri zrda da umusheurobis sigaribis shemtsireba პირველი ამოცანა, პირველი რიგის ამოცანა იქნება იმ ღონისძიებების ბოლომდე მიყვანა, რაც დაწყებულია არსებული სამთავრობო პროგრამის ფარგლებში. Არის ძალიან დიდი მსხვილი პროექტები, მათ შორის იგივე უმსხვილესი ავტობანის პროექტი, რომელიც ბოლომდე არის წელს მისაყვანი და შემდეგ, რა თქმა უნდა, განსაკუთრებული აქცენტი გაკეთდება ამ ღონისძიებებზე, ამ პროგრამით გათვალისწინებული შესაბამისი ინიციატივების ბოლომდე მიყვანაზე, თუმცა ასევე საუბარი გვექნება იმასე, თუ როგორ მოემზადებით სამთავრობო შემდეგი ფაზისთვის, ამასთან დაკავშირებით დეტალური ინფორმაცია იქნება წარმოდგენილი სამთავრობო პროგრამაში და შემდეგ ჩვენს გამოსვლებში, როდესაც უკვე წარსდგები საქართველოს პარლამენტში. განსაკუთრებული სუბიექტური დამოკიდებულება მექნება ბუნებრივია პარლამენტთან, რაც შეიძლება აისახოს რაღაცნაირად ჩვენს ასეთ საქმიანობაზე, თუმცა არსებითად, რა თქმა უნდა, გაგრძელდება პროცესები იმ რეჟიმში, როგორც არ იმართებოდა აქამდე, წარმატებული იყო მთავრობის საქმიანობა, დანარჩენი ინვესტებით, რომ მაქსიმალურად ყველა დარგები მოვიხილოთ მთავრობის წევრებთან ერთად გვაქვს კაფიო გეგმა. Ეს გეგმა პირველი შეგურისხო 9 პუნქტის შესრულებას, გვაქვს მუდმივი კომუნიკაცია, მე საქმემდე გქონდა პირადად მუდმივი კომუნიკაცია ევროკავშირის წარმომადგენლებთან, რა თქმა უნდა ინტენსიური კომუნიკაცია გაგრძელდება, მათ შორის პირად ვიმუშავებ 9 პუნქტის შესრულებას და ყველაფერი გაკეთდება იმისათვის, რომ გადავიდეთ შემდეგ ეტაპზე. Ეს არის მოლაბარგების გახსნა, მე იმის შემდეგ ეტაპზე და შემდეგ. Საარჩევნო წელს არჩევნების მოგება მთავარ პრიორიტეტად დაასახელა ქართული ოცნების თავმჯდომარემ ირაკლი ღარიბაშვილს საკონსტიტუციო უმრავლესობის მოპოვება. Unda, anum momaval parlamentchi minimum 113 mandati. Tavari akhla tselis tavari politikur nulena ikneba archevnebi. Singulodeba zalian mishlovani da zalian rtuli archevnebi 24 tselis 26 oktobers. Rtuli im twasazrisit rom rtuli geopolitikur vitareba saqiro aris maksimalur mobilizeba gauketo chvens partias, chvens khalks, chvens amorchevels da zlierat movigot es archevnebi. Ჩვენი ამბიცია არის რომ მივიღოთ საკონსტიტუციო უმრავლესობა. თავიდანვე ასე თქვა გეგმაც ასეთი იყო. Მე საზოგადოებას განუმარტე რომ ორი არჩევანი არსებობდა. Მე ვფიქრობდი ერთი უნდა შემოთავაზა რომ დავჩენიყავი ზაფხულამდე. Შემდეგ მომხდარიყო, მე პირველი არჩევანი ვარჩიე, პირველი არჩევანი ანუ ეხლავე გადადგომა, ვინაიდან რა თქმა უნდა საჭირო არის უფრო მეტი დრო დავით მე ერთისხური პარტიას და ირაკლი კობახიძემ თავრობას. საკადრო ცვლილებების პირველი ეტაპი დასრულებულია. ახლა ყურადღების ცენტრში საკანონმდებლო ორგანოა. მომდევნო კვირიდან კანდიდატები ნდობის მოპოვებას ჯერ კომიტეტებში შეეცდებიან, მოგვიანებით კი სესიაზე. ზუსტად ერთ კვირაში ქვეყანას განახლებული მთავრობა ეყოლება. Მართველი გუნდის წევრები დარწმუნებულები არიან, რომ ირაკლი კობახიძე წარმატებული პარტიისა და პარლამენტის შემდეგ უკვე მთავრობის ადმინისტრაციაში იქნება. Ირაკლი კობახიძე პირველი ქართველი პოლიტიკოსია, რომელიც აქტიური საპარლამენტო საქმიანობიდან მთავრობის მეთაურად გადაინაცვლებს. Ირაკლი კობახიძის პრემიერ-მინისტრობა მართველი გუნდისთვის მნიშვნელოვანია იმიტომაც, რომ ახალი ენერგიით და ახალი შემართებით გაგრძელდება მათ შორის ის პროექტები, რომელიც უკვე დაწყებული ამბობენ ქართული ოცნების ლიდერები და აქვე აზუსტებენ, რომ საკადრო ცვლილებები არამარტო ქვეყანას მოუტანს წარმატებას, მნიშვნელოვანი იქნება პარტიისთვისაც.
partia s-a putut dați omzadeba, da, la perioada bagate pe bulie, mistuis rom, gundma mi-a acțios, armatebas, am la perioada titeului, cartul jos nebisim hardan ceris roli aris, umnișnolovanesi, da, mi-a dat un bulivar, mi-a harda cerada tanat gumarața, obstres, cartul jos nebas, realul roce uzlia constituirul morale să vedem o idee, s-a retos să zdau hrețlis la parlamentul arce un epși. Te smartlat, ce ni democrate istui, mișnolovani momenti aris, vinaidan, parlamentist, ciahidan, hteba. Premier ministrul Șercheva, mas șemde gătșen, când a vedit sula ca parlamentul sistemaze, da dar tu ne mulivor este absolut tot axal dinamica șeitans, parlamentul am tarubă șoi surtie tobas, gans de cutreut picrop, opoziția unda opoziția unei cos pozitivurat, gans copili, am gata tot le vezi mimarat, vinaidan, matus picrop, promic nema, gans de cutreut sa intereso, odisat mati, colega, romutarat, slebis gama lobași, dar bași, uclen, slebis gama lobași, sa e tot discuție bi, tu sau brevi condat, ahla, i knebam premier ministri dam taurobis taurdomar. Iragli kobaxtim ganatskhada ukve rom is khval momartavs parlaments taurobis shemadgenlobit da programit samtarobo programit khval 5 saats chainishneba biuros khdoma or shabatidan ukve ikneba sakomiteto mosmenebi taurobis shemadgenlobis 5 shabatis khdomaze yavlotobit ukve kenchi uqarot ganmikhilot ukve skolosa plenums khdomaze taurobis shemadgenloba da programa da kenchi uqarot taurobis sakhel shemadgenlobis es garkveuli modi davarkvat ase gadakhaliseba da postebis tanamdevobebis pozitsiebis gatsla orive mkhrev akhali sisxlis shetana fikrob martlas protsesi kide ubro dinamiurs gakhtis orive iraklis Garibashvilisats da Kobakhidzesats aks orive mimartulebit zalyan kargi gamotsdileba miukhedavad imisa rom chven ukve khedavt rom practicat opozițiul veli aris moșișulebuli da ak aranaier problema ar ukhonda da ar gvaqs kide upro magal shedegebs davdebt da saqmaot tamamad shegvizglia vtkvat rom sakonstitutsio umravlesobistvis vibrzoleb da ara ubrolo gamarjvebistvis Ცვლილებები პარტია ქართულ ოცნებაში უკვე დასრულებულია, ახალი მინისტრთა კაბინეტისთვის ნდობის გამოცხადების პროცესი კი უკვე საკანონმდებლო ორგანოში გაგრძელდება. Მაყურებელს შევახსენებ, რომ ირაკლი კობახიძე პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარის გარდა საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერი იყო. Უკვე ამ პოზიციას ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარე მამუკა მდინარაძე დაიკავებს საქართველოს პარლამენტში. Მადლობა, ეს ნინო არღვლიანი იყო.